როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესები? როგორია პარტიების წინა საარჩევნო პოლიტიკური პროგრამები და დაპირებები? როგორია გენდერული თანასწორობის საკითხები პოლიტიკურ პარტიებში? ქალთა პოლიტიკური აქტივიზმი. ეს და სხვა თემები გადაცემათა ციკლში გენდერი და არჩევნები. ქეთევან ბერძენიშვილთან ერთად. გადაცემები მზადდება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მიერ. გადაცემებში გამოთქმული მოსაზრებები შესაძლოა არ გამოხატავდეს IFES-ის, USAID-ისა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის შეხედულებებს. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ოთხშაბათი გახლავთ, 18 საათი 12 წუთი. გადაცემა გენდერი და არჩევნები იწყებს ეთერში მუშაობას ქეთევან ბერძენიშვილთან ერთად. სამუშაო ჯგუფმა ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა საქართველოში 2016 წლის 12 სექტემბერს პრესკონფერენციაზე საზოგადოებას გააცნო პოლიტიკური პარტიების საპარლამენტო სიების გენდერული ანალიზის პირველადი შედეგები. 2016 წლის 8 სექტემბერს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას საარჩევნო სუბიექტებმა წარუდგინეს საბოლოო სიები 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის. სამუშაო ჯგუფმა გენდერულ ჭრილში გაანალიზა 7 საარჩევნო სუბიექტის სიები. ესენი არიან: ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, უსუფაშვილი რესპუბლიკელები, პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის, ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები, ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა და დავით თარხანმოურავი ირმა ინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. გაერთიანებული ოპოზიცია. ქალების წარმომადგენლობა რჩება დაბალი როგორც პარტიულ სიებში პროპორციული წესით საპარლამენტო არჩევნებისთვის, ასევე მაჟორიტარულ ოლქებში. ეს ეწინააღმდეგება პოლიტიკური პარტიების ლიდერების დაპირებებს, რომ გაუჯობესებდნენ ქალთა წარმომადგენლობას სავალდებულო გენდერული კვოტის მიღების გარეშეც. სახელისუფლო პარტიას პირველ ათეულში ყავს მხოლოდ 4 ქალი, რაც მისასალმებელია, თუმცა მომდევნო 2 ათეულში ქალი საერთოდ არ გვხვდება. და მეხუთე ქალი პარტიულ სიაში არის მხოლოდ 38 ადგილზე. აღსანიშნავია, რომ სახელისუფლო პარტიას და რაც ყველაზე დიდ საპარლამენტო ოპოზიციურ პარტიას არ აქვს გამოყენებული მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის ის ნორმა, რომელიც ითვალისწინებს პოლიტიკური პარტიის სახელმწიფო დაფინანსების გაზრდას. თუ სიის ყოველ ათეულში 30% მაინც იქნება განსხვავებული სქესის წარმომადგენლები. ეს ეგრეთ წოდებული ფინანსური წახალისების ნორმა 2016 წლის არჩევნებისთვის გამოიყენა მხოლოდ საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ და თავისუფალმა დემოკრატებმა. მაჟორიტარება წარდგენილი ქალების რაოდენობა რჩება ძალიან ცოტა. ამ ეტაპზე წარდგენილი 7 საარჩევნო სუბიექტის 368 კანდიდატიდან მხოლოდ 44-ია ქალი, ანუ 11.9%. შენარჩუნებულია სამწუხარო ტენდენცია, რომელსაც ქალები უმეტესად, როდესაც ქალები უმეტესად წარდგენილი არიან არაგამსვლელ პოზიციებზე, მაგალითად პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის, რომელსაც მთლიანობაში 34 ქალი ყავს, მაგრამ პირველ 20-ში არც ერთი. ანალიზი ცხადყოფს, რომ ფინანსური წახალისების მექანიზმი არის არაეფექტური და არ ემსახურება ჩვენ საბოლოო მიზანს გაიზარდოს ქალების წარმომადგენლობა არჩევით საკანონმდებლო ორგანოში. ქალები რჩებიან ნაკლები რაოდენობით საპარლამენტო სიებში, უმეტესწილად არაგამსვლელ პოზიციებზე. 2016 წლის მოწვევის პარლამენტში ქალთა წარმომადგენლობით დიდი ალბათობით იქნება მსოფლიო სტანდარტებზე დაბალი. კიდევ ერთხელ დადასტურდა სავალდებულო გენდერული კვოტის აუცილებლობა, რომელსაც სხვა ღონისძიებებთან ერთად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მოკლევადიან პერსპექტივაში ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გასაზრდელად. აი ესეთი გახლდათ ის ანალიზი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ, უბრალოდ სამუშაო ჯგუფმა ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა საქართველოში წარმოადგინა 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. ეს არის ფაქტი და სამწუხარო რეალობა იმისა, რომ შესაძლოა 2016 წლის ახალი მოწვევის პარლამენტში ჩვენ ისევ ნაკლები წარმომადგენლობით ვიხილოთ ქალები. როგორი არის ამ კუთხით მდგომარეობა ქუთაისში? რამდენი მაჟორიტარობის კანდიდატი ქალი არის, რამდენი არის როგორც პარტიების მიერ, ასევე საინიციატივო ჯგუფების მიერ წარმოდგენილი და როგორ ემზადება ქუთაისის ნომერ 59 საოლქო საარჩევნო კომისია არჩევნების ჩასატარებლად? ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან, რომლებიც გახლავან ქალაქ ქუთაისში ნომერ 59 საოლქო საარჩევნო კომისიის წევრი გელა თუთბერიძე და საოლქო საარჩევნო კომისიის პრესამსახურის ხელმძღვანელი იაიაშვილი. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ სტუდიაში მობრძანებისთვის და ბატონი გელათი დავიწყებ ალბათ. ბატონო გელა, თქვენ უკვე 5 წელია ხო, რაც კომისიის წევრი ბრძანდებით და როგორ შეაფასებთ ზოგად მდგომარეობას იმ ტენდენციებს, რომელსაც ცენტრალური საარჩევნო კომისია და ადგილზე ქუთაისის ნომერ 59 საოლქო საარჩევნო კომისია ახორციელებს?
მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. Მეგახლავართ ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიის წევრი 2009 წლიდან. Დღეს ჩათვლით რიგით მეხუთე არჩევნები არის, რომელშიც მე როგორც საოლქო კომისიის წევრი მონაწილეობ. Სრულად ვეთანხმები იმ ორგანიზაციის დასკვნას, რომელიც თქვენ გაანჟღერეთ ქალთა მონაწილეობის შესახებ პოლიტიკურ პროცესებში და ჩემი საარჩევნო ადმინისტრაციაში მოღვაწეობის პერიოდში ნამდვილად ვერ ვიხსენებ ისეთ არჩევნებს, სადაც ბალანსი ასე თუ ისე მეტნაკლები ყოფილიყო მამაკაცებთან შედარებით. ანუ ყოველთვის უმცირესობაში იყვნენ ქალბატონები სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, მეც ვიზიარებ ამ რისი ბრალი შეიძლება იყოს ეს ბატონო გელა? Ცოტა რთული სათქმელია გითხრათ სიმართლე, რადგანაც ალბათ ამ კუთხით და ამ მიმართულებით კვლევებს შეიძლება აწარმოებდეს ვინმე, მაგრამ მე რატომღაც არ მსმენია ამ მიმართულებით ჩატარებული კვლევების შესახებ. Tu vitri ce mi subiectul ia zric nebă, dar albat... Mai interesez că... Mai interesez că Upro mai înț, albat tradiție, bidan gamum din are, albat calis, migiaciul oba, ogeah, danda, am denat... Da, bari politicuri cultura, da, am început ta, se tocat un dobis sakit. Un dobis sakit, hit, de ea, ca vitualis, am dulat viziare, tu când spus azi rebasa asta. Imasat rom, cali rogorț, damouki debeli, sa zogodui, sa ironeba, მაინც ჩემი აზრით ჯერჯერობით საქართველოში ასეთი არის ჩამოყალიბებული ეს კულტურა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ია, დღეს თქვენთან საოლქო საარჩევნო კომისიაში ასე ვთქვათ დიდი ღონისძიება გაიმართა, როდესაც ყველა პოლიტიკურ სუბიექტს თქვენ გადაეცით უკვე მოწმობა იმისა, რომ ისინი ნამდვილად არიან მონაწილეები 2016 წლის 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების. Tu შეგიძლია რომ შეგვიფასო ეს მოვლენა, როგორი იყო განწყობა და როგორი იყო აქაც ქალთა რამდენი ქალი არის მოკლედ ვისაც უნდა ინდოს ჩვენი ამომრჩეველი. Მოგესალმებით სტუდიის სტუმარს, მივესალმებით თქვენ, მოგესალმებით ქალბატონ ქეთევან, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს და ვიტყვი რომ წინა საარჩევნო პერიოდში ნებისმიერი პატარა დეტალი, ნებისმიერი პატარა ცერემონიალიც კი წარმოაჩენს მოქალაქეობრივ დამოკიდებულებას, ზოგადად პარლამენტის საპარლამენტო არჩევნების მიმართ, ზოგადად საარჩევნო ასე ვთქვათ საარჩევნო ოლქის მიმართ. ყველაფერი არის როგორც იტყვიან კულტურის საკითხი და დღეს სწორედ აი ამ კულტურის გამომჟღავნების ესე ვთქვათ საშუალება მიეცათ მაჟორიტარობის კანდიდატებს, როდესაც ისინი ასე ვთქვათ ვალდებული არიყვნენ კანონის წინაშე, მაგრამ სასურველი იყო რომ ყველა კანდიდატი თვითონ მოსულიყო, ანუ გულისხმობ ვალდებულებაში იმას რომ არავინ არ დაიჯერებოდა კანონით იმის გამო თუ მოწმობების წასაღებად ისინი არ მოვიდნენ და ამ ცერემონიალში არ მიიღებდნენ მონაწილეობას. Საუბარი ეხება იმას, რომ დღეს 12 საათისთვის 59 საოლქო საარჩევნო კომისია მოწმობებს გადასცემდა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარობის კანდიდატებს, იმ კანდიდატებს, რომლებიც დარეგისტრირებული არიან ჩვენს ოლქში. მე მინდა გითხრათ, რომ ასეთი კანდიდატების რაოდენობა არის 34. გეტყვით იმას, რომ 34 კანდიდატიდან ჩვენთან აი ამ ცერემონიალში მონაწილეობის მისაღებად მოვიდა 21 კანდიდატი, რამდენიმე დაგვიანებით. სხვათაშორის ძალიან მოწესრიგებულად და ყველაზე ისეთ გამორჩეული იყო ბატონი კოვანარჩევაშვილის სტუმრობა, როდესაც ის ზუსტად 10 წუთით ადრე მოვიდა, ვიდრე დაიწყებოდა ჩვენი მოწერემონი გადაცემა და ესე ვთქვათ თავისი მოქალაქეობრივი დამოკიდებულებები, ახლა შორს რომ არ წავიდეთ ამ საუბარში, თითოეულმა კანდიდატმა გამოამჟღავნა. 34 კანდიდატიდან მე მინდა გითხრათ, რომ კანდიდატებს შორის არის 9 ქალი. ამავდროულად მინდა ის ცალკე გამოვყო
da registrare boli, sami damouki de boli candidati, akedan, FTR-is mamakati, da ori kalie matchori saris, nestan dan nelie da shori, nacan hoteli holo, autandil goduazi aris. Damouki de bel candidat epsim maxau bari mama cat. Și așa rom, credă tot că rom genderul îi balansim. Ho, damouki de bel candidat e tânări dat soli așa tot cât. Dat soli are, magram ședare bici magali. Ședare bici magali. Vrat cum da, ne bismieri să aici trid nel nelat cu idr deba. Ne bismieri așa tot cât tot așa ti tradiție bisergoi vasrătu capșir deba. Mă mai înțeleg tradiție bisericii vasare, dar vorbim de amas patnogela. Isaris rom, titoam ca tavat calebi, albat titoam tavat unda gahten, ce tau proacti urebi. Da, hola zemeta trats, rats ma picreb, saris rom, calebi nakleba tarian solidarul, calta acti urobiste, calta sakmen, bismi marta, micvers holmer, odsat calebi, musa zrebeb, scamut camendrom, mai da ușat ragat concretul sakmis, amas, adungat, upro mama, acceps mandoben, da, catulie profesie, Naklebat antoben kalebs, magram me minda githat rom radgan chveni mosakhleobis met tsils sheadgenen kalebi da bavshvebi, amitom ese tvkat dapikreba gmartebs imaze, unda iqnen tu ara sakanonneblo da aghmasrulebel organoebshi meti tsili kalebi da unda iqnen tu ara isini aktivurat chartuli, albat ak itkhvis nishnis dasmats ki zed metia, isini autsilbat unda iqnen aktivurat chartuli da aman ganapiroba soret is rom genderuli kotis განსაზღვრისთვის ახალისებებიც კი დაწესდა კანონის ფარგლებში. თუმცა სამწუხაროა ის, რომ პარლამენტში ვერ გავიდა კანონი ზუსტად აი ამ კვოტირებასთან დაკავშირებით. ახლა რაც შეეხება თვითონ თქვენ საოლქო საარჩევნო კომისიას, მე როგორც ვიცი, ამ კომისიაში სრული ესე ვთქვათ, იდილია სუფევს და გენდერული ბალანსი აბსოლუტურად დაცული არის. მაინც როგორი არის, როგორ ნაწილდება ეს გენდერული ესე ვთქვათ ბალანსი, რა ტიპი სამუშაოებს ასრულებენ ქალები და რა ტიპი სასკაცები? ბატონო გელა, თუ შეიძლება თქვენ როგორ გასაოთ? დიახ, ვიდრე თქვენს შეკითხვას უპასუხებდი, ალბათ ნიას ნათქვამს დავამატებდი, რომ ნამდვილად პოლიტიკაში ქალბატონებს მეტი აქტიურობა მართებთ. Ამ აქტიურობის შედეგად ალბათ საზოგადოება ჩათვლის მიზანშეწონილად და მოთხოვნის სახითაც გაუჩნდება საზოგადოებას მათი რიცხვის ზრდა საკანონმდებლო თუ აღმასრულებელ ორგანოებში და საზოგადოების მოთხოვნას, მე მგონი, შედეგიც თან ეხლება დადებით. Ახლა რაც შეეხება ჩვენ ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიაში, ნამდვილად 13 ოლქის 13 წევრისაგან შედგება და ბალანსი ნამდვილად ესეც არა მიზანმიმართულად, არამედ ალბათ უფრო შედეგია ვიდრე რაღაც პოლიტიკის შედეგად მიღებული შედეგი. ფუნქციები კომისიის წევრებს შორის როგორც წესი ნაწილდება შესაბამისად თავმჯდომარის განკარგულებებით, ქალბატონები, მამაკაცები თანაბრად, ზოგიერთი ქალბატონი გითხრათ სიმართლე უფრო მეტად არის დატვირთული მამაკაცებთან შედარებით, მაგრამ ჩვენ საჭიროების შემთხვევაში ყოველთვის ისეთი კომუნიკაცია გვაქვს ძალიან ახლოს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან შვიდი საარჩევნო სუბიექტის, ანუ პარტიის წარმომადგენელი მათ მიერ დანიშნული ოლქის წევრი არის, არ იგრძნობა არავითარი კონფრონტაცია, ურთიერთობა მხოლოდ იმ მიზნით მიმდინარეობს და ჩვენ შორის, ოლქის წევრებს შორის, რომ საერთო საქმეს წაადგეს, რომელსაც სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა აქვს, რომ არჩევნებზე დაფიქსირდეს ამომრჩევლის აქტიური ნება და არ დაიკარგოს ის, ანუ ამომრჩევლის ხმა მივიდეს საარჩევნო უბნამდე. Da, ღიად და გამჭვირვალეა ჩატარდეს არჩევნები. Კეთი, მე დავამატებდი იმას, რომ თვითონ საარჩევნო უბნებზე ჩვენს ოლქში 59 საოლქო საარჩევნო კომისიის დაქვემდებარში, რომელი ოლქებიც შედის, რომელი უბნებიც შედის, აი უბნების დონეზე მე წლებია რაც ვიცი, მაქვს ინფორმაცია, რომ საერთოდ მეტი წილი ქალბატონები არიან, ქალები არიან. Da, ეს მოდის რატომღაც ტრადიციულად. იმერეთში ტრადიციულად არის, რომ უბნების წარმომადგენლები, თავმჯდომარეები, მდივნები მეტწილად არიან ქალები და ესე ვთქვათ
არჩევნების პროცესებში ქალები არიან აქტიურად ჩართული. ქუთაისში, ანუ წელს მოხდა უბრალოდ ცვლილება საკანონმდებლო დონეზე, როდესაც მაჟორიტარული ოლქები დაიყო. მანამდე თუ ქუთაისს ჰქონდა მხოლოდ ერთი სამაჟორიტარო ოლქი, ახლა გვაქვს სამი და შესაბამისად პარტიებს სამ-სამი კანდიდატის წარდგენის და კოალიციებს სამ-სამი კანდიდატის წარდგენის უფლება ჰქონდათ. რომელი ოლქები არის ეს რომ გითხრათ უფრო კონკრეტულად და ქუთაისს ასევე შემოუერთდა გარკვეული ტერიტორიები, სადაც ეს კანდიდატები არიან წარდგენილები. დიახ, როგორც საზოგადოებისათვის ცნობილი არის, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე ცვლილებები შევიდა საარჩევნო კოდექსში, რომელმაც განსაზღვრა ზუსტად ის ცვლილებები, რომელიც თქვენ ახლა გააცანით მსმენელს, ანუ სამი პარლამენტარი გვეყოლება ქუთაისში წინა არჩევნებთან შედარებით, როდესაც ერთი პარლამენტარი ყავდა, ახლა სამი. დაყოფა გამოიწვია ერთ პარლამენტარზე, ანუ ერთ მანდატზე მოსული ხმების თანაბრობის პრინციპმა, დიახ. საშუალოდ 50-დან 55,000-მდე ამომრჩეველი გადანაწილდა ქვეყნის მასშტაბით ერთ პარლამენტარზე. ანუ ამ გათანაბრებამ გამოიწვია ადრე არსებული ოლქების სტატუსის შეცვლა, ანუ ეხლა არიან ძირითადი ოლქები, არიან დამხმარე ოლქები, თუმცა ფუნქციები მათაც აქვთ საპასუხისმგებლო, მაგრამ აი ამ ცვლილების გამო მოხდა ასეთის, რომელიცაც ადგილი არ ქონდა წინა საპარლამენტო არჩევნებისას. 57, 58, 59, როგორც თქვენ ბრძანეთ, სამი მაჟორიტარული ოლქი არის ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიის სამოქმედო ტერიტორიაზე. დიახ. და ახლა ამ ეტაპზე რა სამუშაოებს ასრულებს საოლქო საარჩევნო კომისია იმისთვის, რომ ზუსტად 8 ოქტომბრის არჩევნებისთვის ყველაფერი იყოს მზად და ამ მომრჩევლებს უკვე სულფასონად შეეძლოთ არჩევნებში მონაწილეობის მიღება? დიახ, მოგახსენებთ. როგორც ვიცით, 8 ივნისიდან უკვე საარჩევნო წინა საარჩევნო პერიოდი დაიწყო და ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისია უკვე შაბათკვირის ჩათვლით საგანგებო რეჟიმით მუშაობთ, მანამ ვიდრე საბოლოო შედეგებს არ შეაჯამებს ცენტრალური საარჩევნო კომისია ამ არჩევნების. გარკვეულ პრობლემების ზრდა დაფიქსირდა საარჩევნო უბნების დისლოკაციის ადგილებთან დაკავშირებით. ანუ თუ წინა წლების მდგომარეობას გავითვალისწინებთ, დღემდე იზრდება იმ უბნების რიცხვი, რომელთა განთავსების პრობლემას ჩვენ ვაწყდებით. ანუ სახელმწიფო დაქვემდებარებაში არსებულ შენობა ნაგებობების რიცხვი ყოველწლიურად იკლებს გააყიდვის ამ პრივატიზების შედეგად, რომელსაც უჩნდება კერძო მესაკუთრე, მასთან უკვე ჩვენ გვიხდება სახელშეკრულებო პირობების გაფორმება და გარკვეული სახელმწიფოს გარკვეული საფასურის გადახდა იმისათვის, რომ ეს შენობები დაგვითმონ. დიახ. ასეთი დაახლოებით 16 არის წლევანდელ არჩევნებზე და მომავალ პერიოდში ალბათ კიდევ უფრო გაიზრდება ტენდენციის შესაბამისად. არ მინდა გამოგვჭეს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ კიდევ გრძელდება უბნის კომისიის წევრებისათვის ტრენინგები, რომელიც ცენტრალური საარჩევნო კომისიის ორგანიზებით ხდება, და მინდა ვთქვა, რომ ჩემი დაკვირვებით ეს არის ძალიან ინტენსიური სწავლება, ინტერესი მეტია. მოდით ვიყოთ გულახდელები და ვთქვათ ისიც, რომ რამდენიმე ადამიანმა განცხადებაც კი დაწერა არჩევნების პროცესში მონაწილეობაზე იმის გამო, რომ როდესაც გაიგო, რომ მთელი თვის მანძილზე, ანუ არჩევნების სამზადისის პერიოდში მას მოუწევდა სწავლა, ტრენინგებზე სიარული, ეს იქნებოდა სავალდებულო, ანუ გარკვეულ ცოდნასთან იქნებოდა, ცოდნის მიღებასთან რომ იქნებოდა ეს დაკავშირებული, ბევრისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა და მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ინტენსიური სწავლება მე რაც შემიძლია ესე ვთქვათ, როგორც მოქალაქეს, როგორც თუნდაც პრესენტის ხელმძღვანელს, რასაც კი დაკვირვები ვარ აქამდე, მე ვთვლი, რომ ეს ინტენსიური სწავლება და ძალიან სერიოზული მიდგომა იმისა, რომ ჩვენ გვყავდეს კვალიფიციური კადრები, აი ბატონი გელა ამდენი წელია არჩევნების პროცესში არის ჩართული, ის ერთ-ერთი კვალიფიციური კადრია დასავლეთ საქართველოში, ასევე კარგია, რომ ახალგაზრდები გარკვეული კომპეტენციით ცოდნით იქნებიან ეს მომავალი არჩევნების საქმეს წარდგება ძალიან მათ
უბნები საარჩევნო უბნები ფუნქციონირებას. Ანუ სრულად არის დაკომპლექტებული ყოველი საარჩევნო უბანი ასეთი ქუთაისის სამოქმედო ტერიტორიაზე, ანუ სამივე მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში ჯამურად არის 128 საარჩევნო უბანი, 13 წევრისაგან შედგება თითოეული საარჩევნო უბანი კომისია, კომისიის შემადგენლობა 13 წევრისაგან შედგება. Ისინი აქტიურად მონაწილეობენ იმ პროცესებში, რომელიც გაწერილი არის სამოქმედო გეგმით CSKO-ს მიერ. Კერძოდ, საწყის ეტაპზე აუცილებელი არის ამომრჩევლის ინფორმირება იმის შესახებ, თუ სად უნდა მიიღოს მან არჩევნებში და სად უნდა მისცეს ხმა, სად უნდა მივიდეს. Სად უნდა მივიდეს, სადაც დაფიქსირებული ეს ინფორმაცია დაფიქსირებული და მოცემული არის ამომრჩევლის ბარათებზე, რომლის დარიგების პროცესი თითქმის დაასრულა, უკვე პირველი ეტაპი დაასრულა საუბნო კომისიებმა. ჩვენ გვაქვს უკვე გარკვეული სტატისტიკური მონაცემები იმის შესახებ, ვინ მიიღო, რა რაოდენობის ამომრჩეველმა მიიღო პირადად ეს ბარათი, რა რაოდენობის ამომრჩეველი საერთოდ არ იმყოფება საქართველოში. Არის ასეთი მონაცემის, რომ გარდაცვლილები არის. Არის ამომრჩეველი, რომელიც მითითებულ მისამართზე საერთოდ არ იძებნება და არც არავინ იცის თუ კი. Ანუ აღნიშნულ მისამართზე არიან პიროვნებები დარეგისტრირებული, მაგრამ მათ პირადად არ იცნობენ. დიახ. Ამ სტატისტიკის გათვალისწინებით შემდგომ მოხდება ცვლილებების ასახვა საოლქო საარჩევნო კომისიის მეშვეობით სიებში, რომ გაახლებული სიები. Და როდისთვის იქნება უკვე სიები მზად? ესე იგი, მეორე ეტაპი ბარათების დარიგებისა არაუგვიანეს 2 დღის, ანუ 6 ოქტომბრამდე ჩატარდება კიდევ. მანამდე ამ პირველი ეტაპის შესაბამისად მოხდება ცვლილებები, მაგრამ სამწუხაროდ ცვლილებების შეტანა ამომრჩეველთა სიებში უკვე 14 დღით ადრე, უკვე 14 დღის შემდეგ აღარ შეიძლება უკვე. ამდენად, რა თქმა უნდა, კანონმდებლობით და CSKO-ს გრაფიკით გაწერილი ასე არის, თუმცა მოსახლეობა უფრო ნელა რეაგირებს ყველაფერ ამ საკითხზე. აი, მივიდა ამომრჩეველთან ამომრჩევლის ბარათი, მაგრამ ის, რომ მოვიდეს საარჩევნო უბანზე და შესაბამისი განცხადება დაწეროს, რომ მაგალითად მისი ოჯახის წევრი გარდაცვლილია და გთხოვთ გაეთვალისწინოთ და ამოიღონ სი. ანუ თვითონ მოქალაქე არის ვალდებული ეს, რომ მოქალაქეა ვალდებული, დიახ, მაგრამ მოქალაქეების ამომრჩევლების აქტიურობა ძალიან დაბალია. აი, ჩემ საკურატორო ზონაში 10 საარჩევნო უბანია და მხოლოდ ერთი განცხადება შემოვიდა პიროვნების, რომლის მონაცემები არასწორად იყო საარჩევნო სიაში. შესაბამისად, ჩვენ ამ მოვახდინეთ რეაგირება. Ამ დროისათვის მე მინდა მაინც დავაზუსტო ის, რომ ამ დროისათვის ეს არის 15 ივლისის მონაცემებით ნომერ 59 საოლქო საარჩევნო კომისიის დაქვემდებარებაში მყოფ ოლქებში და სულ მთელ, ასე ვთქვათ, სამივე მაჟორიტარულ ოლქში დაფიქსირებული არის 152,000 ამომრჩეველი და ბატონი გელა საუბრობდა იმ 128 უბანზე და მე მინდა გითხრათ, რომ აი 128 უბნიდან აი 5 არის თერჯოლი მუნიციპალიტეტის გასაგებ. Da, და ბოლოს, ვიდრე დავასრულებდეთ გადაცემას, შენ როგორც პრესამსახურის ხელმძღვანელს მინდა კითხო, რამდენად აქტიურია მედია
თქვენთან ურთიერთობაში და იგივე ვთქვათ რამდენმა მოგმართათ იმისთვის რომ დარეგისტრირდეს როგორც გამშუქებელი აი ამ საარჩევნო პროცესების დროს. რადგან კანონმდებლობით ჯერჯერობით კიდევ არის ვადები იმისა რომ მოხდეს აკრედიტაცია ამ არჩევნების პროცესზე დაკვირვებისა, თქვენ იცით რომ გაჩნია ვის რა პროცესებზე სურს დაკვირვება თუ მხოლოდ ჩვენს საარჩევნო ოლქის ტერიტორიაზე სურს დაკვირვება უნდა მომართოს ჩვენს საარჩევნო საარჩევნო კომისიას. Არის ჟურნალისტ ერთი ჯგუფი, რომელსაც არეგისტრირებს ცენტრალური საარჩევნო კომისია. ჩვენთან ჯერჯერობით ჟურნალისტებს არ მოუმართავთ. მე შევეცადე გუშინ, რომ ინფორმირება მომეხდინა იმისა, რომ არსებობს პრესამსახური, რომ საკონტაქტო ტელეფონის ნომრები, ჩვენ ფეისბუქის გვერდზე ვართ, როგორც ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისია დარეგისტრირებული. ანუ ინფორმაციის გაცვლის ძალიან ბევრი საშუალება არის და მე მინდა ვთხოვო ამ მრჩეველსაც, რომ ისარგებლოს ჩვენ თავარია რომ მოგმართონ და თუნდაც რაღაც არ შედიოდეს ჩვენს კომპეტენციაში და ან კონკრეტულად უბანზე იყო შეიძლება მისამართი, მაგრამ არ არის პრობლემა ჩვენ ასე ვთქვათ მზათა ვართ იმისთვის რომ აქტიურად დავეხმაროთ ამ მრჩევლებს მოქალაქეებს იმაში რომ ეს პროცესები ასე ვთქვათ კანონის სრული დაცვით იქნას წარმართული. რაც შეეხება ჟურნალისტების აქტიურობას, მე ვფიქრობ რომ ეს ტემპერატურა ცოტას მოიმატებს განსაკუთრებით ის ბოლოსკენ, თუმცა ვთვლი რომ ზოგიერთ ჟურნალისტმა დღეს ძალიან დიდი შანსი შეხელი და როდესაც ამდენი მაჟორიტარობის კანდიდატი, ასე ვთქვათ, თითქმის მეტი წილი შემადგენლობის, ძირითადი შემადგენლობა იყო ოლქში და მათ შეეძლოთ ძალიან ბევრი რამ დაეფიქსირებინათ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, დამოკიდებულება კანდიდატისა, რომელიც ესე ვთქვათ, უნდა მოვიდეს საკანონმდებლო ორგანოში, აი დამოკიდებულება მისი კანონის შესრულებისადმი ძალიან კარგად ჩანს და ასე ვთქვათ, ჟურნალისტს ძალიან ბევრი რამის წაკითხვა შეეძლოთ თუნდაც დღევანდელ შეხვედრაზე. Ну, вимедовнеп, რომ ეს აქტიურობა კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. ძალიან დიდი მადლობა სამწუხარო ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო უკვე ამოიწურა. მე ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ქუთაისის ნომერ 59 საოლქო საარჩევნო კომისიის წევრი გელა თუთბერიძე და ამავე ოლქის კომისიის პრესამსახურის ხელმძღვანელი იაიაშვილი. თქვენ უსმენდით გადაცემას გენდერი და არჩევნები, რომელიც მე ქეთევ ამბერძენიშვილს მიმყავს და ჩვენ მომდევნო 4 შაბათს კვლავ შევხვდებით ტალღაზე FM 7:09. როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესები? როგორია პარტიების წინასაარჩევნო პოლიტიკური პროგრამები და დაპირებები? როგორია გენდერული თანასწორობის საკითხები პოლიტიკურ პარტიებში? ქალთა პოლიტიკური აქტივიზმი. ეს და სხვა თემები გადაცემათა ციკლში გენდერი და არჩევნები ქეთევან ბერძენიშვილთან ერთად. გადაცემები მზადდება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მიერ. გადაცემებში გამოთქმული მოსაზრებები შესაძლოა არ გამოხატავდეს IFES-ის, USAID-ისა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის შეხედულებებს.